Rasku იგივეს გამიმეორე, ჩემო კარო, თუ მინდა დამოიღეთ რასკი მე იმის სიტყვიდან უკან არ მედგო რა თქმა უნდა. მე მგონი ჩემ კოლეგებს ბოდიში მოვხვდი ამ შედარებისაც, მაგრამ ახლა იგივეს გამიმეორე. Am ბუსუსებზე და პრეზერვატივებზე და რაღაც სიემონებზე საუბარი. Მე მგონი თავად სიემონებს არ ეჭებდა და იმ დერიხანი გაგძლდა ეს ამ საკითხის განხილვა. ეს არის ძალიან ელემენტარული საკითხი, მინდა გითხრათ. რეკლამის შესახებ კანონში ძალიან კაფიოთ არის განსაზღვრული ანუ რა პროდუქცია, სექსუალური მოხმარების პროდუქცია, ეს არაფერი ჩამონათვალის გაკეთება და არაფერი ჩამონათვალის გაგზავნა უმცირესობისათვის საჭირო არ არის. ჩახენონ კანონში და ყველაფერი წერია.